გამარჯობა, მე სოფია ვარ. 12 დეკემბერს საქართველოში წვიმიანი ამინდია მოსალოდნელი. მაღალ მთაში კი თოვლი. სინოპტიკოსების პროგნოზით ტემპერატურა კოლხეთის დაბლობზე 15-17 გრადუსი იქნება. მკვეთრი აციება ჯერ არაა მოსალოდნელი. რაც შეეხება მოსალოდნელ ამინდს ქალაქების მიხედვით, ის ასე გამოიყურება. სოხუმი +12 გრადუსი, ზუგდიდი +11 გრადუსი, მესტია +5 გრადუსი, ფოთი +10 გრადუსი, ბათუმი +10 გრადუსი, ოზურგეთი +15 გრადუსი, ქუთაისი +15 გრადუსი, ბორჯომი +8 გრადუსი, ბაკურიანი +3 გრადუსი, ცხინვალი +10 გრადუსი, გუდაური +2 გრადუსი, თელავი +13 გრადუსი, რუსთავი +13 გრადუსი, თბილისი +13 გრადუსი. ბედნიერ დღეს გისურვებთ.